ბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. მოგესალმებით მეგობრებო, მომდევნო ვიდეოთი. მე ვარ დიან Plays და ამ ვიდეოში გადავღებთ Brawl Stars ისევ და ისევ. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, ოცნებად დაალაიქეთ და კომენტარად გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ ზარის ღრაკი, რათა არ გამოტოვოთ ჩემი ვიდეოები. დღეს ვითამაშებთ ჩვენ დაიჩესტერი, ანუ დღეს ლაივში მინდა გავიდე და გავქაჩო მორტის 1000 თასი, მაგრამ სანამ მორტის 1000 თასი ავქაჩავ, ცოტა თასებს ავიმატებ. აუ, ასე რომ დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, ასევე მოკლედ ლინკები როგორ გავაკეთეთ, აუცილებლად დავიწერეთ კომენტარებში და ვოუ, აბა შეხედეთ მეგობრებო, ეს ვინ ვიპოვე. ხო, მეგობრებო, ამ ბლოკს ხდ და ლიදුლის ვერ დავაჯერა. რომ მე ვარ ნამდვილი BMG გიო, მაგრამ ბლოკს ხდ მაწერია, ბლოკს ხდ 플ეის მაწერია ახლა. და მომკლა, რა თქმა უნდა, ყოველთვის უნდა მომკლა. კაი, ხო სხვა ბრავლერი ხო არა ვიყო მეგობრებო. კაი, ამას შემდეგ ლაივში ავქაჩავ, ანუ ვიდეოს გარეთ ვითამაშებ კოლტიცას და მორტისითას. მაგრამ ძალიან მეზარება, ამიტომ ხვალე ვითამაშებ. კაი, მეგობრებო, აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, ასევე მეგობრებო, ერთი ვიდეო სადაც შევიგილე, მან არ მინდოდა შემეგილებინა და ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით, რომ შევიგილე. მოკლედ ამ ვიდეოში არ იქნება შეგილებები, არც ისინი, მაგრამ დიდ ვიდეო იქნება. გეი, გეი, გეი. მოდი აქ ბიჭო. გეიმი არის რომ არ შევიგილო ჩემი ისეთი რაღაცა რომელიც დამეხმარება რომ არ შევიგილო. ბლოკს და დალიძულის ვერ დავაჯერე, მაგის გამოჩენა მინდა იმაში და ვერ დავაჯერე რომ BMG გიო. და კიდე ვიღაცის გამოჩენა მინდა. ისა იკუშაბს გამოჩენა მინდა და კიდე გიორგი 2014. 2014 შე მე არ დავიბადე. კაი, მოკლედ ვეღარ ვერ ვიპოვე სადაა ეს ბრაულერები სად არიან? ბრაულერები სად არიან ძმაკაც? ძმაკაც, ბრაულერები სად არიან? ბაშა მოკრა. ვა, რომ ხარ და ვაი დავჯავინეს. ვა, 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 მეგათ რო ყოფილა ეგ არ ვიცოდი, ბოდიში. ბოდიშ, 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 ბოდიშ. მე მეგონა რობოტი ჩამოაშორებდა ისა. ნუ ის ვა, მაშ აიხილა. ვა. მაშ აიხილა. მაგრამ ის ზე გავალადგომეთ. მოკლედ მე არ გეგონოთ რომ ძლიერი ბრაულერია. მე სინამდვილეში ცოტათი სუსტი ბრაულერია. კაი, მე გაქვიძი მისრულდა. ეს იმის გასტარფავორე რა შვება? ოუ. მე გაკვესტი შემისრულდა, ხო? გიხვეწები. ო, კაი, ვეღადავები. რატომ ახლა? ავიწვეთი ავიღებ ვიდეოს სხვათა შორის. სუპერ რეირი. სად დავაჭირო ახლა? აქა? ვა, აი პიკი! იდი. აუ, მის იგზე გადასულიყო რა. კაი, ვეღადავები. იდე. აუ, კაი რა, კიდე ის სუპერ რეირი ამომივიდა. აი, რამე დავიგდე რა, იცი როგორ ასწორებს რამეს რომ მიგდებს, მეგობრებო? ძალიან ასწორებს რამეს რომ მიგდებს ხოლმე. ასე ესე შეგუსრულდა 500. რაღაც გვაკლია 3800, ხო? 3800 კრედიტი ხო არის? და გვაკლია კიდე ცოტაც. კაი, 100 კრედიტს არ ავიღებ აქ. არ გავრისკავ. ო, რიკოს გაძლიერება შემიძლია უკვე. ნაის. კაი, მეგობრებო, კიდე სამი ხელი უნდა ვითამაშო. ეს კიდე სამი ხელი ვითამაშოთ კოლტით და მერე კიდე მორტისით ვითამაშოთ ერთი ხელი და მერე უკვე დაგემშვიდობებით. არა, ორი ხელი ვითამაშოთ კოლტით და მერე კიდე ერთი ხელი ვითამაშოთ მორტისით. იმედია მოვიგებ, რადგან დიდი ვიდეო არ მინდა გამოვიდეს. წინ ანუ ვიდეოს ვდებდი და ან ნომერი მივიკითხა, მაგრამ დედაჩემის ნომერი მაქვს ან იმაში, არ განის და დედაჩემის ნომერი აღარ მახსოვს.. ერთი რიცხვი მახსოვს, მაგრამ მეორე აღარ. ეს მგონი აფკაზეა. ეს და ახლა მომატყუებს, რომ აფკაზე არ ვარო. მომატყუებს ახლა. აუ ეს დემეჯს აკეთებს ისა, რო კლდამა დემეჯს აკეთებს? აუ თუ რო კვდება თურმე დემეჯს აკეთებს მეგობრებო, აუ რა დებილი ვარ. კაი. ახლო და არა შორიდან რა მომეკლა. კაი და ეგრევე 4 power cube-ით გავიჩიტე და აგე დაჟე power cube-ებისკენ წავალ. Colt skill no skill low skill, ამიტომაც კოლტს პირველი ავქაჩავ. არ ვიცი, მგონი პირველს მორტისს ავქაჩავ, იმიტომ რომ საკმაოდ ცოტა გვაკლია, მაგრამ ფენგს ვერ ავქაჩავ, იმიტომ რომ ფენგი ძალიან სუსტი ბრაულია და 670-მდე როგორ გავქაჩი, არ ვიცი. ვახ, ვა ვა ვა, აუ. ვახ აუ ძმა ადა აუ ამას ვაჭერდი. კაი, აუ ახლა ამას პაჩულა დავამთავრო და ისევ იმას გავთიშო მგონი. ვა, ჰაიპერ ჩარჯი ჩართო პოკომ, რა იყო ძმა, რა შოუ იყო ჩემი კაი. ისე მეგობრებო, პოკოს ვიდეოს ერთ ჩემი საყვარელი ბრაულერია და კოლტიც ერთ-ერთი და ვა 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 პუფ სპაიკი სამი მალე მოდება რა. აბა რა. 13 პლუს 13 000. კაი, ეს მისიების მისიიც გავიღოთ. ბარემ, მერე რამდენი მისია მისრულდება ხოლმე? ო, ის არ დამატე? აუ, ვიდეო ვნახე იმაში, რო უბრალოდ ნუბის ვიდეო ვნახე და მანდ ეწერა რომ ისე დამატეს. მე მან გული გამოსკდა. ო, 2 8 რაღაცას ყიდვა შემიძლია მგონი. 2 8 რაღაცის ყიდვა შემიძლია. ხო, თუ არა? მინდა აქ ბილე არ მყავს გახსნილი და მერე გავაგის ვიდეოზე, როდესაც გავხდე შემოგთავაზებთ. კაი, ახლა აქ 25 წმების ყველა ფლანგო არ მინდა. და გადავიდეთ პირდაპირ მეჩზე. დაიწყო ჩვენი მეორე მეჩიც და ამ ვიდეოში მინდა რომ კოლტიც რაღაცა თასებზე ავქაჩო და ვახ. ყველა მე რატო დამიშვი ძმა, ხო არ ღადაობ. აუ ჩემი კაი. ახლა მორტისით ვითამაშოთ მეგობრებო. ო ის პირი რატო გამოიყენა მომეწონე? კაი, მორტისით ვითამაშოთ. ეგრევე მორტისზე რა სკინი მიყიდა დავიწერეთ კომენტარებში აუცილებლად. ეს 159 ავაგროვებ კიდე 159 არ ავაგროვებ. 101 ჯემი მაკლია და ამ სკინს ვიყიდე. კაი. არ 5000 ბლიკს ავაგროვებ, არ 5000 ვიც სადაც დავხედო, არ 5021 7 წუთი არა, მალე გადის მეგობრებო დრო, ანუ 28 გადაცდა აუ 2900 არ გადაცდა ჰა გეკითხები გადაცდა ყველა მე მიშვებს მა ყველა მე დამիշ კაი მეგობრებო. დღეისათვის სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო მსმენელებმა დალაიქეთ, დაკომენტარეთ, გამოიწერეთ ჩემი აზრი, გააქტივეთ ზარის ლაკი, ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.